საზოგადოებრივი ტრანსპორტით მოძრაობა განახლდა. რა რეკომენდაციების გათვალისწინება მოუწევთ მგზავრებს? ეკონომიკური კრიზისი და სიღატაკე ქვეყანაში. პრემიერი ისევ პარლამენტში მიდის. რა კითხვებით ხვდება ოპოზიცია გიორგი გახარიას? მოგესალმებით, ეთერშია მთავარი 12-ზე, მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ. ქვეყანა ეკონომიკური კატასტროფის ზღვარზეა. აპრილში საქართველოს ეკონომიკა თითქმის 17%-ით შემცირდა. ეს არის ყველაზე ცუდი მაჩვენებელი 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგ. კორონავირუსის გამო დაწესებულმა ორთვიანმა საგანგებო მდგომარეობამ ყველა სფეროს გამოუსწორებელი ზიანი მიაყენა და კრიზისამდე არსებულ მონაცემებამდე დაბრუნებას არაერთი თვე დაჭირდება. რამდენად მძიმეა ქვეყანაში ეკონომიკური სურათი, მიხელ სესიაშვილი შემოგვიერთდება. პირდაპირ ეთერში. მიშა, როგორია ამ დროისთვის ციფრები და მონაცემები და რას უნდა ველოდოთ მომავალში? ბოლო 2 თვეა საქართველოს ეკონომიკა მცირდება. აპრილის თვის მონაცემებით, ეს არის ბოლო მონაცემები, რომელზეც ხელი მიგვიწვდება, სურათი ნამდვილად კატასტროფულია და მხოლოდ 1 თვეში ვარდნა 17%-ს შეადგენს. რაც შეეხება მომდევნო თვეების პროგნოზს და მოლოდინებს, საკმაოდ მძიმეა აქ პროგნოზების გაკეთება და ყველა ორგანიზაცია, ყველა დონორი ორგანიზაცია თანხმდება, რომ წლის ბოლომდე საქართველოს ეკონომიკა შემცირდება. რაც შეეხება სურათს, როგორ გამოიყურება ეს ციფრები ამ მომენტისათვის, ხედავთ, რომ ბოლო 2 თვის განმავლობაში ეკონომიკა მცირდება, თუკი მარტში -2.7% იყო ვარდნა, უკვე აპრილის თვეში 17%-ამდეა ვარდნა და ბოლო 4 თვის საშუალო მონაცემებით ეკონომიკა 3.6%-ით არის შემცირებული. თუმცა ვითარება, რომ საკმაოდ სერიოზულია და ვარდნა, რომ მომდევნო თვეების განმავლობაშიც გაგრძელდება, კარგად ჩანს დღე-დღეს გადამხდელთა ბრუნვის მონაცემებში. ეს არის ეკონომიკური აქტივობის ყველაზე უფრო კარგი ინდიკატორი, სადაც კარგად ჩანს თუ რამდენად აქტიურია ბიზნესი და რამდენი როგორი პროგნოზები და მოლოდინები აქვს მომავლის მიმართ. აი მაგალითად აპრილის თვეში ბოლო მონაცემებით 33%-ით არის შემცირებული დღე-დღეს გადამხდელთა ბრუნვა. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაახლოებით მესამედი ეკონომიკური აქტივობისა კორონა კრიზისის და საგანგებო მდგომარეობის პირობებში უბრალოდ გაქრა. ახლა ცხადია, საწყის ეტაპზე დაბრუნებას დაჭირდება ძალიან ბევრი თვე, ძალიან დიდი მუშაობა და ძალიან დიდი ძალისხმევა როგორც კერძო სექტორის, ასევე სახელმწიფოს მხრიდან. წინასწარი შეფასებით 2020 წლის აპრილში საქართველოს ეკონომიკა შემცირდა 16.6%-ით, შესაბამისად პირველი 4 თვის საშუალო მაჩვენებელი -3.6%-ია. 2020 წლის აპრილში შემცირების ტენდენცია გამოვლინდა თითქმის ყველა სექტორში. დიახ, როგორც ნახეთ, კორონა კრიზისმა და საგანგებო მდგომარეობის ორთვიანმა პერიოდმა ფაქტიურად არც ერთი სფერო ეკონომიკისა არ დატოვა ხელშეუხებელი და პრაქტიკულად ყველგან არის ახლა კრიზისული მოცემულობა. რაც შეეხება სოციალური სურათს ქვეყანაში 2019 წლის მონაცემებით აბსოლუტური სიღარიბის მაჩვენებელი 19.5% იყო, ანუ დაახლოებით 20% ყოველი მეხუთე ადამიანი უკიდურეს სიღატაკეში ცხოვრობდა. უნდა ვივარაუდოთ, რომ მარტისა და აპრილის კატასტროფული ვარდნის შემდეგ ეს მაჩვენებელიც გაზრდილია, თუმცა რამდენად სადამდე არის ეს სიღარიბე მომატებული, ამას უკვე მომდევნო თვეების განმავლობაში დაითვლიან და შეაჯამებენ საქსტატში. მადლობა, მიხელ სესიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. და ხმაური ამ წუთებში ქარელი საკრებულოს ხდომაზე ოცნების დეპუტატების სპორტული კომპლექსის ტერიტორიის ეკონომიკის სამინისტროსთვის უსასყიდლოდ გადაცემას უყრიან კენჭს. გადაწყვეტილების მიღების შემთხვევაში 10,000 კვადრატულ მეტრზე მეტი მიწის ფართობი შესაძლოა რუსული კომპანიის ხელში აღმოჩნდეს. საკრებულოს ხდომა ხმაურის ფონზე მიმდინარეობს. ხდომაზე დასწრების სურვილი რუისის მოსახლეობასთან ერთად ანტისაოკუპაციო მოძრაობის წევრებსაც ჰქონდათ, თუმცა მოქალაქეების ხდომათა დარბაზში არ შეუშვეს. მიზეზად კი სკამების ნაკლებობა დასახელდა, რეალურად კი კულტურის ცენტრში, სადაც ხდომა მიმდინარეობს, აზზე მეტი სავარძელი თავისუფალია. გიორგი ახალკაცი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. გიორგი, მიიღო თუ არა უკვე საკრებულომ რაიმე გადაწყვეტილება და რა ხდება ამ წუთებში ქარელის კულტურის სახლში? კეთი გადაწყვეტილება ჯერჯერობით მიღებული არ არის, თუმცა ხდომა დაპირისპირების და ხმაურის ფონზე მიმდინარეობს. მიზეზი გახლავთ საკითხი, რომელიც დეპუტატები ამ წუთებში მსჯელობენ. საუბარი არის სოფელ რუისის სპორტული კომპლექსის ტერიტორიის ეკონომიკის სამინისტროსთვის უსასყიდლოდ გადაცემის თაობაზე. როგორც გითხარით, საკითხის განხილვა ამ დროისთვის მიმდინარეობს და დეპუტატები უყრია კენჭს. ხდომათა დარბაზში დეპუტატების გარდა იმყოფებიან რუისის მცხოვრებლები, რომლებიც აპროტესტებენ ხელისუფლების ამ
გეგმას და ამბობენ, რომ ყველაფერს გააკეთებდნენ იმისთვის, რომ ტერიტორია არ გადაეცეს ჯერ ეკონომიკის სამინისტროს, მოგვიანებით კი რუსულ კომპანიას Big Service მათი განცხადებით ხელისუფლებას სწორედ ეს გეგმა აქვს შემუშავებული და ისინი ამას რა თქმა უნდა არ დაუშვებენ. თქვენ იმიტომ მოხვედით ხელისუფლებაში, ჩემო კარგო, მერე რომ ამათი გაფუჭებული საქმე გამოგესწორებინათ. თელური შეიძლება გააკეთო ბიზნესი. არა კიდევ თუ არა სტადიონია, აი სტადიონი. აი, თუ არ მაჭროს არა ხალხი. თუ კაროჩი იქ მაინც ტექნიკა მოიყვანეს, პანკის მოუწყობთ იმას და პანკის რომ მოგვა. კაცმა, მთავრობამა, დღესა როგორ შეიძლება ხალხის წინააღმდეგ მიდიოდე და უსხუჩხებდე მოედანსა. იავნეს ეთქობა თუ რაღაცა წილში წილები არის ეს. ხელების გადახრეხით უნდათ გაიტანონ რუსის სპორტული მოედნის მიწის გაყიდვა და გადაცემა ჯერ ეკონომიკის სამინისტროს და მისი გაყიდვა. რომელი საკითხი ჩვენ მოუგეთ სასამართლოში, მანამდე მერს ქონა გამოტანილი ზაზაგულიაშვილის და საკრებულოს, მოუგეთ ჩვენ ეს პროცესი. სასამართლომ გაუუქმა და უკანონო ცნო მათი ეს გადაწყვეტილება, ნახეს ახლა კანონში ლუფტი გონიათ რომ იპოვეს და სულთ რომ ხელახლა ხელების გადახრეხით ძალმომრეობით გაიტანონ და წაგვართვან რუსის ახალგაზრდობა და საქართველოს ახალგაზრდობას სპორტის განვითარების საშუალება მოუსწრონ. ქარელის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხდომა დღეს ქარელის კულტურის ცენტრში მიმდინარეობს, სადაც 250 სავარძელი არის განთავსებული, თუმცა ამის მიუხედავად დარბაზში დღეს რუსის მცხოვრებლების ნაწილი და ანტისაოკუპაციო მოძრაობის წევრები არ შეუშვეს და დაასახელეს ადგილების სიმწერე, მაშინ როდესაც დარბაზში ამ დროისთვის 100-ზე მეტი ადგილი არის თავისუფალი. ამ გადაწყვეტილებას ანტისაოკუპაციო მოძრაობის და რუსის მცხოვრებლების პროტესტი მოჰყვა. საჭირო არის რომ უხერხული კითხვები არ დაისვას საკრებულოს. როგორ გეკადრებთ? უხერხული კითხვა ჩვენს წინაშე არ არსებობს. არსებობს. ამაზე იმჯერა სასამართლო, დღესჯერა საკრებულოს და უხერხული კითხვები არ არსებობს. ეს არის თვითონ გამოწვეული. შეგიძლიათ მოსხოვოთ. შეგიძლიათ ვინც ინფორმაცია მოგაწოდოთ, იმას მოსხოვოთ პასუხი. ჩამოვედით აქ რუსის მაცხოვრებლების თხოვნით, რომ დავდგეთ მათ გვერდით იმ ძალიან პრინციპულ და მნიშვნელოვან საკითხში, რომელიც ეხება სტადიონის გასხვისებას რუსეთის მოქალაქეებზე. რუსელები ითხოვენ, რომ ეს არ მოხდეს, სასამართლოშიც კი მოიგეს ეს დავა. ფაქტია, რომ არ უნდათ, რომ ჩვენ შევიდეთ და უხერხული კითხვები და სწორი კითხვები, მართებული კითხვები დავუსვათ საკრებულოს წევრებს. ვცდილობენ, რომ თავიანთი გაიტანონ ყველას მოტყუებით, ყველანაირი ხერხით ვცდილობენ, რომ ეხლა გააქონდათ, ასე იგი სასამართლომ გააუქმა ეს გადაწყვეტილება. ამ თავიანთი იმის ბათილად ცნობას განიხილავდნენ, უნდა იმას აკნა და ცალკე განიხილავენ შემდეგში ეკონომიკურ სამინისტროზე გადაცემის იმას და არ უნდათ ახლა იქ რო სხვა დაესწროს და ეს ფართომასებისთვის გახდეს ცნობილი. დავა 10,000 კვადრატულ მეტრთან დაკავშირებით რუსელებსა და ადგილობრივ ხელისუფლებას შორის ჯერ კიდევ გასული წლიდან დაიწყო, მას შემდეგ რაც ქარელის მუნიციპალიტეტის მერიამ რუსის სპორტული კომპლექსის ტერიტორია რუსულ კომპანია Big Service 54,000 ლარად მიყიდა. ეს გადაწყვეტილება რუსელებმა ხაშურის რაიონულ სასამართლოში გაასაჩივრეს და მათ სასარგებლოდ დასრულდა დავა. სასამართლო მერიას მიწის გასხვისება აუკრძალა. ამის შემდეგ ხელისუფლებამ ახალი გეგმა შეიმუშავა გეგმის სისრულეში მოსაყვანად და ახლა ჯერი უკვე ამ მიწის ეკონომიკის სამინისტროსთვის გადაცემაზე დადგა და სავარაუდოდ ეკონომიკის სამინისტრო ამ გადაწყვეტილების შემდეგ, რომელიც რამდენიმე წუთში იქნება მიღებული, უკვე თავისუფლად გადასცემს რუსულ კომპანია Big Service, რომელსაც კონკრეტული ბიზნეს ინტერესები აქვს რუსში. გიორგი ახალკაცი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მადლობა გიორგი. ქართულმა ოცნებამ 3 თვეში 2 მილიონ ლარზე მეტი შემოწირულობა მიიღო. მონაცემებს რადიო თავისუფლება აქვეყნებს. 90 შემომწირულს შორის არიან ისეთები, ვინც მმართველი პარტიისთვის პირველად გაიღო ფულადი რესურსი, ისეთები, ვინც უკვე წლებია მას სოლიდურ თანხებს წირავს და ისეთებიც, ვინც წლების წინ სხვა მმართველ პარტიას ეხმარებოდა. შემომწირულები, როგორც წესი, სხვადასხვა ბიზნესის მფლობელები არიან, იკვეთება მათ შორის კავშირები და ასევე კავშირები
სახელმწიფო ტენდერებთანაც. კონკრეტულად ვინ არიან ქართული ოცნების შემომწირველი ბიზნესმენები? ნათია ქოქოსაძე განაგრძობს ამ თემაზე საუბარს. გისმენთ ნათია. დიახ, შემომწირველები არიან სხვადასხვა ბიზნესის მფლობელები, როგორც შენ აღნიშნე, მათ შორის კავშირებიც იკვეთება და ასევე მათი კავშირებიც, როგორც სახელმწიფო ტენდერებთან, ასევე სხვადასხვა სახელმწიფო პროგრამებთან, მათ შორის აწარმოე საქართველოს მიერ დაფინანსებულ არაერთ პროექტთან. შემომწირველებს შორის ასევე არიან ჯაშუშობის ბრალდებით გასამართლებული ბიზნესმენები, ქართულ ფონდის თანამშრომლები და ქართულ ფონდის ასევე გენერალური დირექტორიც და ამის გარდა პირები, რომლებიც საერთოდ არ ფიქსირდებიან ბიზნესის რეესტრში. ყველაზე მსხვილი ფინანსური შემოწირულობა 50,000 ლარის ოდენობით გასულ თვეში მმართველ გუნდს ქართულ ფონდის დირექტორმა შესწირა და ასევე იგივე თანხის ოდენობით შემოწირულობა შეპესე უტას ხელმძღვანელმა ბაკურ კიღურაძემ შესწირა. ბაკურ კიღურაძე წინა წლების განმავლობაში გასამართლებული იყო ჯაშუშობის ბრალდებით და მას ბრალად ედებოდა რუსეთის ფედერაციის დაზვერვისთვის საიდუმლო მასალების გადაგზავნა, თუმცა ის ქართული ოცნების მმართველობის პერიოდში პოლიტიკური პატიმრის სტატუსით გათავისუფლდა და ის დღეს წარმატებით აგრძელებს თავის ბიზნეს საქმიანობას. ასევე შემომწირველებს შორის არიან ჰესების მშენებლებიც. ოპოზიციაში აღნიშნულ ფაქტს ეხმაურებიან და ამბობენ, რომ ეს პირდაპირ ნიშნავს ბიუჯეტის გაფლანგვას და ხელისუფლება ეხმარება ისეთ ბიზნესებს, რომლებიც შემდგომში მმართველი გუნდის პოლიტიკურ საქმიანობას აფინანსებენ. ეს კი თავისთავად ნიშნავს ქვეყანაში ოლიგარქიული მმართველობის ნიშნებს, რაც შეეხება უმრავლესობის წევრებს. აქ ამ შემოწირულობებთან დაკავშირებით კითხვის ნიშნები არ უჩნდებათ და აღნიშნავენ, რომ შემოწირულობები ნებაყოფლობითია და მას ბიზნეს კავშირებთან არანაირი საერთო არ აქვს. სახელმწიფო ეხმარება იმ ბიზნესებს, რომლებიც შემდგომ, ასე ვთქვათ, აფინანსებენ მის პოლიტიკურ საქმიანობას. ეხლაც ვნახეთ, რომ წარმოდგენილი გეგმები, მათ შორის სამშენებლო ბიზნესთან დაკავშირებით პირდაპირ უკავშირდება ქართული ოცნების პოლიტიკურ დღის წესრიგს. ეს არის სწორედ ის ოლიგარქიული მმართველობის სისტემა, რომელიც ქვეყანაში არის დაფუძნებული, სადაც პოლიტიკური მმართველი ელიტა და ბიზნეს ელიტა ერთმანეთზე არის გადაბმული საკუთარი ინტერესებით და ამ ინტერესებით ზარალდება მილიონობით ჩვენი თანამოქალაქე, რომლის ხარჯზეც სწორედ ხდება მსგავსი გარიგებები. ხშირ შემთხვევაში ჩვენ ხედავთ კონკრეტულ ადამიანებს და კონკრეტულ კომპანიებს, რომლებიც ასეულობით მილიონი ლარის დაკვეთას იღებენ სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯზე, რომლებიც ასეულობით მილიონი ლარის სახელმწიფო ქონებას იღებენ შეღავათიანი პირობებით და შემდგომ თანხის მცირე ნაწილს აბრუნებენ ქართული ოცნების პარტიულ სალაროში. ანუ ეს არის ჩვეულებრივი კორუფცია სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯზე. ქართული ოცნების მხრიდან ეს არის სახელმწიფო სახსრების ფლანგვა და შემდგომ მიტაცება ამ კერძო კომპანიების მეშვეობით. შემოწირულობა ეს არის ნებაყოფლობითი მოხსენებად და ვისაც აქვს ამისული შეუძლია შესაბამისი შემოწირულობა გააკეთოს ამა თუ იმ პოლიტიკური ჯგუფის მიერ. ეს არის ჩვეულებრივი ამბავი. ქართულმა ოცნებამ 3 თვის განმავლობაში 2 მილიონზე ლარის ოდენობის დაახლოებით ამ ოდენობის შემოწირულობა მიიღო 90 შემომწირველისგან. პანდემიის პირობებში მმართველი გუნდის გარდა ოპოზიციური პარტიებიც იღებდნენ შემოწირულობებს, თუმცა თანხებს შორის მნიშვნელოვანი განსხვავებაა. ნათია ქოქოსაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ქვეყანაში შექმნილი უმძიმესი კრიზისი, გაჩერებული ეკონომიკა, რთული სოციალური მდგომარეობა, შემოსავლის გარეშე დარჩენილი მოქალაქეების სიღატაკე და გაუფასურებული ლარი. ეს არის ოპოზიციის მთავარი კითხვები, რომელზეც დღეს პრემიერს მოუწევს პასუხი. გიორგი გახარია ნაციონალური მოძრაობისა და ევროპული საქართველოს ინტერპელაციის წესით დაიბარეს. შეკითხვები, რომელზეც პასუხსაც დეპუტატები პრემიერისგან ელოდებიან, მას წინასწარ გაეგზავნა. ოპოზიციაში ამბობენ, რომ მართულ პარტიას მძიმე ეკონომიკური და სოციალური ვითარებიდან გამოსავლის არანაირი გეგმა არ აქვს. გახარიას პარლამენტში 2 საათში ელოდებიან, მანამდე კი არა მოლოდინები აქვს დეპუტატებს. ნინო სამყურაშვილი მუშაობს პარლამენტში და ის შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. ნინო, ელოდებიან თუ არა ოპოზიციის წევრები დღეს მწვავე დებატებს? დიახ, მთავარი, რასაც ოპოზიცია ამბობს და კითხვაზე პასუხს რა ნაწილთან დაკავშირებითაც ითხოვს, არის ის, რომ თუ რატომ მოხდა ისე, რომ კორონავირუსის კრიზისის დროს და ამ ეპიდემიის დროს რატომ არის, რომ საქართველოს რეგიონში ყველაზე მძიმე ეკონომიკური მდგომარეობა შეექმნა და რატომ შეიქმნა ასეთი მწვავე კრიზისი. ეს არის მთავარი კითხვები, რომელთან დაკავშირებითაც ითხოვს ოპოზიცია პასუხების გაცემას, ასევე სიღარიბესთან მიმართებაში რას აპირებს ხელისუფლება, ამისი დაძლევა როგორ მოხდება და დღეს ვიდრე ეს დაიწყება
ინტერპელაცია და პრემიერის გამოსვლა დეპუტატები რა თქმა უნდა აკეთებენ თავიანთ განცხადებებს, მათ შორის დღეს რომან გოცირიძემ ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთმა წევრმა ერთგვარად სამაგიერო გადაუხადა გიორგი ვოლსკის. შეგახსენებს იმას, რომ გიორგი ვოლსკიმ რამდენიმე დღის წინ სწორედ ჟესტი გამოიყენა რომან გოცირიძის მიმართ და მას სიმბოლურად ასე ვთქვათ ესროლა ბრჭყალებში და ამის საპასუხოდ რომან გოცირიძემაც დღეს საპასუხო გასროლა მოახდინა. ერთი ხომ არ ვესური მეთქი და შედაკეთე პირდაპირ სროლას, ეგნე არ შეიძლება. გაიწიოს ჟურნალისტებმა მითხეს, რა ვქნა ხო არ ვესური. შენ აკეთე პირდაპირ, რა ვქნას კი არა. ეგ არ არის სწორი. ეგ არ არის სწორი. აი ეს ანაზომიერი აბაროტია. შესანიშნავი ვიდეოები ხო თვალდახოჭული რო ისვის ასე დანასაც კი ხო და დაავიწყდა რომ ძალიან დიდი ხნის გამოცდილება მაქვს პოლიტიკაში და შესანიშნავი ვიდეოების ერთ-ერთი მთავარი წევრი ვარ. მან ნამდვილი ტყვეები მესროლა, მე კიდე ბამბის ტყვეებით დავიშინე სიმბოლურად. ჩვენ რაც ვიხილეთ პრემიერის უკანასკნელი ვიზიტისას პარლამენტში, ეს იყო სრულიად უადგილო, უხუნჯობა, რაღაცა სიტყვა მოსწრებული პასუხები, რომელიც თავს არიდებდა კონკრეტულ შეკითხვებს და ჩვენ დღემდე გვწერენ ათასობით ჩვენი თანამოქალაქე, რომელსაც პრემიერ-მინისტრის გამოსვლის შემდეგ რჩება კონკრეტული შეკითხვა. რას სთავაზობს მას კონკრეტულად სახელმწიფო? ადამიანებს, რომლებიც არიან დარჩენილი შემოსავლის გარეშე, ადამიანებს, რომელთა ბიზნესიც დგას გაკოტრების საფრთხის წინაშე და საქართველოს მოქალაქეებმა პასუხები საქართველოს პრემიერ-მინისტრისგან იმ პრობლემებზე, რომელიც მათ აწუხებს, ვერ მიიღეს. ამიტომ დღეს კიდევ ერთხელ ეძლევა შესაძლებლობა საქართველოს პრემიერს და მთავრობას არა ოპოზიციას ან რომელიმე ოპოზიციურ ფრაქციას, არამედ ქართულ ხალხს გასცეს პასუხი იმ შეკითხვებზე, რომელიც მათ აქვს და რომელზე პასუხი ვერ მიიღეს. ჩვენი ინტერპელაცია პრემიერ-მინისტრს დღეს ეხება ისევ და ისევ იმ ეგრეთ წოდებულ ანტიკრიზისულ გეგმას, რომელიც მთავრობამ თვითონ წარმოადგინა, მაგრამ ჯერ არც ერთი თეთრი არავის არ მიუღია და ეხება ჩვენს მიერ წარდგენილ გეგმას, რომლის არც ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი, არც გადასახადების შემცირება, არც საპენსიო გადასახადის უკან დაბრუნება მოსახლეობისთვის, არც ბიუროკრატიული ხარჯების შემცირება, არც სოციალური დახმარებების უფრო თანაბრად და იმ ჯგუფებისთვის მიცემა, ვისაც მართლა ჭირდება, არ გაუთვალისწინებია. გარდა ამისა, იმ რამდენიმე ტყუილზე, რომელიც გახარია მიკადრა 2 დღის წინ, როდესაც პარლამენტში იყო კითხვა-პასუხი. რაც შეეხება მართლ პარტიას, ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ახლა ოპოზიციამ იმას, რომ პრემიერ-მინისტრი დაიბარა ინტერპელაციის წესით, მხოლოდ პოლიტიკური სპეკულაციებისთვის იყენებს, რადგანაც გიორგი გახარია მათი თქმით 2 დღის წინ საკანონმდებლო ორგანოში იყო, სწორედაც რომ ყველა კითხვას პასუხი გასცა და ახლა საუბარი ხელახლა იმაზე, რომ ქვეყანაში არის ეკონომიკური კრიზისი, ეს გასაგებია, როგორც თავად ამბობენ, მაგრამ გიორგი გახარიამ იმას თუ როგორ უნდა მოხდეს, უმრავლესობის მტკიცებით ეკონომიკური კრიზისის დაძლევა, ამ კითხვებზე პასუხები გასცა, შესაბამისად უმრავლესობას როგორც ირკვევა მოლოდინი ჰქონდა, რომ ინტერპელაციის წესით პრემიერის დაბარებას უკან გაიწვევდა ოპოზიცია, მაგრამ ეს ასე არ მოხდა, სწორედ ამიტომაც დღეს მართველი პარტია აკრიტიკებს ოპოზიციის წარმომადგენლებს. ეს კრიზისი და მოსახლეობისათვის დახმარების დეფიციტზე ლაპარაკობენ ადამიანები, რომლებსაც არათუ რაიმე დახმარება გაუწევიათ ოდესმე ვინმესთვის. მით უმეტეს იმ კრიზისის პერიოდში, როდესაც ოკუპაცია მოხდა ჩვენი ტერიტორიები, სადაც წართმევის მეტი არაფერი გაუკეთებია. არც ეგ ღირსებია არასდროს საქართველოს, რომ პრემიერ-მინისტრი კი არა, რომელიმე მინისტრი ან სამსახურის უფროსი აბარებდეს ანგარიშ მთელ საზოგადოებას და პასუხობდეს იმ შეკითხვებს, რომელიც ოპოზიციას გააჩნია. სად იყო საერთოდ ოპოზიცია ყავდათ, გათელეს ყველაფერი ფეხქვეშ. და დღეს ამ სიკეთით სარგებლობენ. რაღაც 2 დღის წინ პრემიერი მოსული იყო პარლამენტში და უამრავ კითხვას გასცა პასუხი. მე პირადად მოლოდინი მქონდა, რომ იმავე კითხვებზე მას აღარ მოუწევდა ინტერპელაციის პროცედურის ფარგლებში პარლამენტში მოსვლა და სავარაუდოდ ოპოზიცია მოხდიდა ინტერპელაციას, მაგრამ მათ ესე განწყობილება არ მიიღეს. ანუ რეალურად იგივე კითხვები, რაც უკვე დაისვა და რაზეც პრემიერმა ამოუწურავი პასუხები გასცა, იგივე კითხვებზე მას მოუწევს ამჯერად პასუხების გაცემა. თუმცა ეს ვთქვათ ოპოზიციის გადასაწყვეტია, ეს ჩემი აზრით კიდევ ერთხელ აჩვენებს ოპოზიციის უსუსურ დამოკიდებულებას.
ინტერპელაციის პროცედურა არ მოიცავს დებატებს, ეს არის ოპოზიციის მხრიდან დასმული შეკითხვები და პრემიერმა იცის წინასწარ ეს კითხვები, უბრალოდ მოვა ამ კითხვებს უპასუხებს და ამის შემდეგ გიორგი გახარია საკანონმდებლო ორგანოს დატოვებს, დღეს როგორც ნაციონალური მოძრაობის, ასევე ევროპული საქართველოს კითხვებს უნდა უპასუხოს საქართველოს პრემიერმა. ნინო სამყურაშვილი პარლამენტიდან საუბრობდა პირდაპირ ეთერში. უზენაესი სასამართლოს პლენუმი დღეს საკონსტიტუციო სასამართლოს კიდევ ერთ მოსამართლეს დანიშნავს. გავრცელებული ინფორმაციით ის უზენაეს სასამართლოს მოსამართლე ვასილ როინიშვილი იქნება. არასამთავრობო სექტორი უმაღლეს სასამართლო ინსტანციას პროცესის გამჭვირვალობისკენ მოუწოდებს. მათი ინფორმაციით უკვე იყო შემთხვევა, როცა მოსამართლის დანიშვნა ისე მოხდა, რომ პლენუმმა წინასწარ კანდიდატის ვინაობა არ იცოდა. მესამე სექტორში ამბობენ, რომ ამის მიზეზი სასამართლო კლანის ინტერესია, რომ კონკრეტულ პოზიციაზე სასურველი კანდიდატები დაინიშნოს. პლენუმი ამ წუთებში იწყება, ნინო გაზელიანი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში და თემაზე საუბარს სწორედ ის განაგრძობს. გისმენთ ნინო. კეთი ვასილ როინიშვილი უკვე უზენაეს სასამართლოშია და იგი ესწრება პლენუმის ხდომას, რომელიც სულ რამდენიმე წუთის წინ დაიწყო. ჩვენ შევძელით მასთან გასაუბრებას ხდომის დაწყებამდე და როგორც მან განაცხადა, რამდენიმე დღის წინ შესთავაზა ეს პოზიცია უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარემ და როგორც მან თქვა, აქვს იმედი, რომ ექნება საკმარისი მხარდაჭერა და ხმები იმისათვის, რომ დაიკავოს მან საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეს თანამდებობა, ასევე რაც შეეხება ბრალდებებს, თუნდაც იგივე კლანთან დაახლოებული და რომ იგი არის კლანთან დაახლოებული პირი, ამბობს, რომ ეს მხოლოდ და მხოლოდ ღიმილის მომგვრელია მსგავსი შეფასებები და ბრალდებები. მე როგორც ვიცი დასახელებული იყო კანდიდატურაც მიწოდებული იყო მოსამე ხო არ ვიცი ბოდის გიხდით მე ხო არა ვარ ეხლა მაგაზე კომპეტენტური რო გიტყვით რამდენად გამჭირდება არა ნახეთ რა შეა საქმე ყველა ხელისუფლების შტოს გააჩნია თავისი დაკომპლექტების წესი ხო ასია თავარია რომ კანდიდატურა შერჩეული იქნეს ისეთი რომელიც ასახავს დამნიშნავის პოზიციას ანუ ამ შემთხვევაში პლენუმის პოზიციას საზოგადოებრივი არ არის მნიშვნელოვანი არა საზოგადოებრივი აზრი ხო საზოგადოება ხო არ ირჩევს ამ შემთხვევაში ის რომ ვასილ როინიშვილის კანდიდატურა უკვე დასახელდა არასამთავრობო ორგანიზაციებისა და ოპოზიციისთვისაც არის იმის დამადასტურებელი რომ სასამართლო ეგრეთ წოდებული სასამართლო კლანი ცდილობს კიდევ უფრო გაძლიერდეს და მისთვის სასურველი კანდიდატები დანიშნოს ყველა პოზიციაზე ჩვენ ორ ნაწილად გავყავით ეს საკითხი. პირველი რომ ჩვენ საკანონმდებლო წინადადება წარუადგინეთ საქართველოს პარლამენტში, მათ შორის ეს ეხება ხდომამდე 10 დღით ადრე კანდიდატის დასახელებას, ერთ-ერთი საკითხი და მეორე მეუწოდეთ რომ დღევანდელი ხდომა გამოიყენონ მხოლოდ კანდიდატის დასახელებლად და ამაზე შემდგომში იყოს დისკუსია და მსჯელობა. ამას ვამბობთ, იმიტომ რომ დღეს კანდიდატის დასახელება და თან დანიშვნა ეს პრაქტიკულად გამორიცხავს რაიმე ტიპის თქვა დისკუსიას და მსჯელობას ამ საკითხზე. ეს იქნება მორიგი დემონსტრირება იმის, რომ რეალურად კლანი სისტემაში ცდილობს არა მარტო საერთო სასამართლოებში იყოს, არამედ წარმოდგენილი იყოს ასევე საკონსტიტუციო სასამართლოში. სისტემა არის აწყობილი საათივით, რომ ის მოემსახუროს კლანის და ქართული ოცნების ინტერესებს მხოლოდ. რაც შეეხება როინიშვილს, ის 2008-2009 წლებში იყო მთავარი პროკურორის, მაშინდელი მთავარი პროკურორის მოადგილე. ღმერთმა მშვიდობაში მოახმაროს ქართულ ოცნებას წინა ხელისუფლებიდან გადმობარებული მორჩილი და უსამართლო მოსამართლები. კიდევ ერთი მითი ინგრევა იმით, რომ თითქოს ქართული ოცნება რაიმეთი განსხვავდება წინა ხელისუფლებისგან, რომელსაც მუდმივად ახსენებს თავის ცოდვებს. ზუსტად ისეთია თვითონაც და უარესიც, იმიტომ რომ გვაჩეჩებს ამ ყალბ სასამართლოს. ხედავთ რომ საკონსტიტუციო წევრის შერჩევის პროცედურა ფარულად მიმდინარეობს. საზოგადოებამ, არც იურიდიულმა საზოგადოებამ, არც არასამთავრობო ორგანიზაციებმა არ იციან რეალურად რომელი კანდიდატურა განიხილება, რა პროფესიული გამოცდილება და უნარები აქვს ამ ადამიანს. წინარე გამოცდილება ვიცით რომ როდესაც პანდემიის დროს ასევე ფარულად აბსოლუტურად უცნობი ადამიანი იქნა დანიშნული საკონსტიტუციო წევრად, ეს რეალურად კეთება იმისათვის რომ შერჩეული იქნეს ისეთი ადამიანი, რომელიც ლოიალური იქნება კლანური სისტემის მიმართ სასამართლო ხელისუფლებაში, ასევე ქართული ოცნების და ბიძინა ივანიშვილის მიმართ. ერთადერთი კრიტერიუმი ქართულ ოცნებას მხოლოდ ეს აქვს. თავად საკონსტიტუციო სასამართლო დიდი ხანია მიტაცებული აქვს ივანიშვილს, არაერთი პოლიტიკური გადაწყვეტილება უნახეთ უკვე ამ უწყების მიერ მიღებული რუსთავიორის საქმეზე, იქნებოდა კაბელების უგულავას თუ სხვა საქმეებზე და რა თქმა უნდა ისინი ეცდებიან რომ განემტკიცონ საკონსტიტუციო სასამართლოზე პოლიტიკური გავლენა, მით უმეტეს რომ საუბრობთ წევრზე, რომელიც დიდი ალბათობით გახდება საკონსტიტუციო სასამართლოს შემდგომი თავმჯდომარე.
პოლიტიკოსების და არასამთავრობოებიც ითხოვენ, რომ პროცესი იყოს გამჭვირვალე და ასევე საიამ უკვე წარადგინა საკანონმდებლო წინადადება პარლამენტში იმისათვის, რომ შეიცვალოს პროცედურები. არასამთავრობოებს მიაჩნიათ, რომ აუცილებელია დანიშვნამდე 10 დღით ადრე მაინც იყოს სულ მცირე ცნობილი პლენუმის წევრებისათვის კანდიდატის ვინაობა და ასევე საზოგადოებისათვისაც უნდა გახდეს მის შესახებ ცნობილი და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი შეეხება უკვე კენჭისყრის პროცედურებს. ამჟამად როგორც განმარტავენ სამოქალაქო სექტორში პლენუმის დამსწრე წევრების 2/3 არის საჭირო იმისათვის, რომ კანდიდატი დაინიშნოს, თუმცა მათ მიაჩნიათ, რომ აუცილებელია არა დამსწრე, არამედ ზოგადად პლენუმის შემადგენლობის 22 წევრის 2/3 ხმა კანდიდატის დასამტკიცებლად. დღეს ვასილ როინიშვილი არის ერთადერთი კანდიდატი, რომელზეც პლენუმის სხდომაზე იმსჯელებენ და იმ შემთხვევაში თუ მიიღებს იგი საკმარისხმებს და მან განაცხადა, რომ ამის იმედი ნამდვილად აქვს, მაშინ იგი 10 წლით გამწესდება უკვე საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლედ. ნინო გაზდელიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ორთვიანი პაუზის შემდეგ საზოგადოებრივმა ტრანსპორტმა მუშაობა განაახლა. მგზავრების გადაყვანებამდე ავტობუსებს დეზინფექცია ჩაუტარეს, მგზავრებს კი რეკომენდაციების გათვალისწინება უწევთ. ტრანსპორტით სარგებლობის დროს მოქალაქეებს პირბადე უნდა ეკეთოს, დაცული უნდა იყოს დისტანციაც. ეპიდემიოლოგების რეკომენდაციის თანახმად კი ტრანსპორტში კონდიციონირებას არ ჩართავენ. იკრძალება მგზავრების ფეხზე დგომაც. სავალდებულო წესების დაცვას საპატრულო პოლიცია და მძღოლები გააკონტროლებენ. ავტობუსების და მიკროავტობუსების გარდა დღეს მუშაობა განაახლა მეტრომაც. ჟანა აკოფაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში და გვეტყვის, რამდენად იცავენ მოქალაქეები წესებს და რეკომენდაციებს. ისმენ ჟანა. კორონავირუსის გამო ორთვიანი პაუზის შემდეგ თბილისში საზოგადოებრივი ტრანსპორტი მუშაობას დილიდან აგრძელებს. მოქალაქეები ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დაწესებული რეკომენდაციის გათვალისწინებით მგზავრობენ. დილიდან თბილისის მეტროში მგზავრთა ნაკადის გადაადგილებას საპატრულო პოლიციის თანამშრომლები აკონტროლებენ. ორი თვის განმავლობაში საკმაოდ რთული იყო გადაადგილება, გვიწევდა ტაქსით გადაადგილება, ან კერძო ტრანსპორტით, ისიც უკვე მას შემდეგ, რაც დაიწყო და შესაძლებელი გახდა. თუ გვინდა საზოგადოებრივი ტრანსპორტის სარგებლობა, მე მგონი ერთადერთი გზაა, რომ დავიცვათ ეს ნორმები და ეს რეგულაციები, რაც გვაქვს და ესე ამ ფორმით გადავადგილოთ. დავიხვდეთ, რომ ძალიან გვიჭირდა სიარული და ხალხის ის არა აქვს მთავრობას, რომ რათხა შეუფერხონ და იმექნა რა ქვია გაჭირებულ ხალხს დაეხა 8 ლარი გადაიხადე ტაქსში მიდი სახში წამოდი ისე ხა ასეთი ინვალიდი ადამიანები ვივიდი ხო ვერ ვივლი არა ხო და ეს ძალიან კარგია რომ გახსნეს და მოიგონეს ხო მოიგონეს დღეიდან მგზავრებს მოემსახურება ასევე ავტობუსები და მიკროავტობუსები. ამ შემთხვევაშიც ყველა მგზავრი ვალდებულია იმგზავროს პირბადით და დაიცვას სოციალური დისტანცია. მერიის რეკომენდაციით კი ზაფხულის მოსვლის პარალელურად მიკროავტობუსები და ავტობუსები მგზავრებს კონდიციონერით ვერ მოემსახურებიან. ძალიან კარგია რომ ტრანსპორტი გამოძრავდა და უნდა დავიცვათ წესები, აბა სხვანაირად როგორ შეიძლება რომ ძალიან მიხარია რომ ხალხი თავისუფლად არის ახლა და უბრალოდ ყველას პირბადე უკეთია და ამაზე მისასალმებელი არაფერი არ არის. სამსახურში მომიწევს ახლა სიარული და ვისარგებ. მე ვფიქრობ თუ რეკომენდაციას ყველა გაითვალისწინებს, არ იქნება ისეთი სახიფათო. უბრალოდ ყველაფრის გათვალისწინებთ. პანდემიასთან ბრძოლის ფარგლებში საზოგადოებრივი ტრანსპორტით, მეტროთი და მიკროავტობუსით გადაადგილება უკვე 31 მარტიდან აკრძალულია, ხოლო 18 მარტიდან შეჩერებულია მიკროავტობუსით გადაადგილება. ჟანა აკოფაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. კორონავირუსით ინფიცირების 8 ახალი შემთხვევა და 746-მდე გაზრდილი სტატისტიკა. ბოლო დღეებში დადასტურებული შემთხვევების ეს ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. ახალი ინფიცირებულებიდან 1 ინფექციურ საავადმყოფოშია მოთავსებული. ინფიცირების წყარო კი ყველა შემთხვევაში ცნობილია. 2 ბოლნისის კლასტერიდანაა, 6 კი საკარანტინე სივრციდან გადაყვანილი. მარინა ეზუკბაიას განცხადებით, დღეს კიდევ ერთი პაციენტის პასუხს ელოდებენ, რომელიც კლინიკაში COVID-19 სიმპტომებით შეიყვანეს. შემოვიდა დღეღამის განმავლობაში დილამდე 8 დადასტურებული შემთხვევა და 1
საეჭვო ანტიგენ დადასტურებული, რომელიც კონფირმაციას საჭიროებს. ანუ სწრაფი ტესტი დადასტურებული და დღეს გაკეთდება მასთან PCR კვლევა ცხირხახის ნაწყზე და ნახავთ შედეგს რაც იქნება. 8 დადასტურებული შემთხვევიდან ესენი არიან ზუსტად აი საკარანტინო სივრციდან და 2 ბოლნისის შემთხვევაა. თუ კლინიკურად შევაფასებთ და არსებული რუტინული კვლევებით არ სცილდება საშუალო სიმძიმეს მათი მდგომარეობა. ბოქსირებულ სექტორში მკურნალობს 46 პაციენტი. აქედან გუშინ 32 დადასტურებული პაციენტიდან გამოჯამრთელდა 4, 1 მოზარდი და 3 ზრდასრული. დარჩენილია 28 დადასტურებული დიაგნოზით პაციენტი, 10 ბავშვი, დანარჩენი მოზრდილები. პაციენტების მდგომარეობა მსუბუქია, უმრავლესობა ელოდება გამოჯამრთელებას. ამ დროისთვის ახალი პაციენტი კვლევაში ჩასართავად არ გვაქვს. დღეს გახდება ცნობილი ის რეგულაციები, რომელთა დაკმაყოფილებაც ტურიზმის სექტორში მოქმედ ყველა სუბიექტს მოუწევს. სასტუმროები მუშაობის განახლების ნებართვას მხოლოდ ინსპექტირების გავლის შემდეგ მიიღებენ. ასევე შემუშავდა მოთხოვნები ტურისტული ტრანსპორტისთვის და სარესტორნო ბიზნესისთვის. პრემიერთან სამუშაო შეხვედრაზე ავსტრიასთან, ჩეხეთთან, უნგრეთთან, პოლონეთთან და ბალტიის ქვეყნებთან ტურიზმის გახსნის შესაძლებლობაზეც იმსჯელეს. სარესტორნო ბიზნესებში იქნება განსხვავებული მიდგომა, რაც გულისხმობს ადამიანთა ნაკადების კონტროლს და მონიტორინგს, მაქსიმუმ 6 ადამიანის დაშვება იქნება შესაძლებელი ერთ სარესტორნო მაგიდასთან და ასევე გათვალისწინებულია ის, რომ უნდა იყოს მინიმუმ 1 მეტრიანი დისტანცია ადამიანებს შორის. რაც შეეხება ტურისტულ ტრანსპორტს, მაქსიმალურად მორგებულია იმ თხოვნაზე, რომელიც ჰქონდა სატრანსპორტო ტურისტულ საშუალებებს ჩვენთან მიმართებაში, ის იქნება სოციალური დისტანცირება აუცილებლად ადამიანებს შორის. ჩვენ შეგვიძლია რომ უხეშად შევაჯამოთ ესე როგორც 50%-ის ათვისება სამარშრუტო საშუალებაში. გარკვეული პრევენციული ღონისძიებები არის შემუშავებული, ეს არის ვენტილაცია ოქროს წესი, რომელიც განსაზღვრავს გარედან შემოტანილი ჰაერის გაზრდილ ოდენობას. ეს არის საკვანძო საკითხი, ასევე ბუნებრივი ვენტილაციის შესაძლებლობაც არსებობს. კვების ობიექტების მიმართულებით, ასევე აუზების მიმართულებით განსაზღვრული არის შესაბამისი წესით, დისტანციის დაცვით, სადეზინფექციო საშუალებების გამოყენებით, პრევენციული ღონისძიებები. რუსული კვალი თავდაცვის სამინისტროში ქართულ ჯარს ხორცითის კომპანია მოამარაგებს, რომლის 50%-საც ოკუპანტი ქვეყნის მოქალაქე ფლობს. ინფორმაციას პრესაჯი ავრცელებს. მათი ინფორმაციით ძალოვანი სტრუქტურებისთვის ღორის ხორცის შესყიდვის შესახებ ტენდერი თებერვალში გამოცხადა და მასში მონაწილეობა მხოლოდ ერთმა კომპანიამ ჰელსი ფუდმა მიიღო და შესაბამისად გამარჯვებულიც ის გახდა. ხელშეკრულების შემდეგ კომპანიამ საქართველოს შეერაღებული ძალების ნაწილებს ჯამში 60,000 კილო დარბი ღორის ხორცი უნდა მიაწოდოს. როდესაც საქმეში ერთობა რუსეთის ფედერაციის მოქალაქე, ცხადია ვიზირება ამაზე უნდა მისცეს საქართველოს შეერაღებული ძალების კონტრდაზვერვის სამსახურმა, მაგრამ ვინაიდან და რადგანაც კონტრდაზვერვითი საქმიანობა თავდაცვის სამინისტროში არის მოშლილი, ხოლო მინისტრი გადართული არის ძვირადღირებული მაჯისაათების შეძენაზე, როგორც ჩანს ტენდერებს უკვე იგებენ რუსული კომპანიები ან ნახევრად რუსული კომპანიები, ან ისეთები, რომლის წარმომადგენლები თუ 50%-ის მფლობელები არიან რუსეთის ფედერაციის პირდაპირ მოქალაქეები. ოკუპანტ ქვეყანაზე არის და საუბარი შეეხება სამხედროებით კვებით მომარაგებას. ანუ არის რისკი, რომ შეიძლება სამხედროები მოიწამლონ. ამიტომ კონტრდაზვერვა ეს საკითხი უნდა შეისწავლოს. არ შეიძლება ქართულმა ოცნებამ ყველაფერი და ეს სფეროც აკეთოს ნახევრად, ისე როგორც აკეთებს. თუ ისინი იზიარებენ იდეას, რომ ჩვენ უნდა ჩავდოთ სახსრები ქართულ ბიზნესში, ქართულ წარმოებაში, ამით გავაძლიეროთ ქართული წარმოება, მაშინ არ შეიძლება ამის უკან იდგეს რუსეთის მოქალაქე, ჯერ ეს ერთი უცხო ქვეყნის მოქალაქე და პლუს იმ ქვეყნის მოქალაქე, რომელსაც ოკუპირებული აქვს შენი ქვეყნის 1/5. ქართულ ჯიგრულ პონჩი აჭარაში 1 მილიარდი ლარი მოიპარეს. ასე გამოეხმაურა ნაციონალური მოძრაობის წევრი რეზო ხარაზი პრემიერის პარლამენტში გამოსვლას. ოპოზიციური პარტიის წევრმა 50 პროექტი წარადგინა, რომელზეც სახელმწიფო აუდიტის დასკვნაც არსებობს. დოკუმენტებში კონკრეტული მაღალჩინოსნების ინტერესებსა და სავარაუდო კორუფციულ გარიგებებზეა საუბარი. რეზო ხარაზი კონკრეტულ პროექტებში თანხების არასწორ ხარჯვაზე ამახვილებს ყურადღებას. აქ ამ დარბაზში გამოფენილი არის კონკრეტული პროექტები, სადაც ქართულ ჯიგრულ პონჩი, ქართულმა ოცნებამ და ბიძინა ივანიშვილის აჭარის მთავრობამ და საქართველოს მთავრობამ მილიარდ ლარზე მეტი ზიანი მიაყენა და კორუფციული გარიგებებით პირდაპირ მოიპარა აჭარაში. და აქ არის პროექტები, სადაც ქართულ ჯიგრულ პონჩი
თავრობის აპარატის უფროსმა ქართულ ჯიგრულ პონჩში უმაღლესი საბჭოს რაიონის მერებმა ქართულ ჯიგრულ პონჩში მოიპარეს ფული. ბატონო გახარია, მინდა გითხრათ აჭარიდან, რომ თქვენ ქართულ ჯიგრულ პონჩში მოპარულ მილიონებს 2020 წლის ოქტომბრის თვეში ყოველ თეთრს დაგითვლით. ლუგარის ლაბორატორია რუსეთის დელეგაციას მხოლოდ საერთაშორისო მისიების ფორმატში მიიღებს. ამის შესახებ დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელმა განაცხადა. ამირან გამყრელიძე რუსეთის საგარეო წყების განცხადებას გამოეხმაურა, რომელთაც რუსულმა მხარემ ლაბორატორიის ინსპექტირება და დოკუმენტაციის გაცნობა ყოველგვარი მესამე მხარის მონაწილეობის გარეშე მოითხოვა. გამყრელიძე ამბობს, რომ მოსკოვი აღარ არის მბრძანებელი, რუსეთის ხელისუფლების წარმომადგენლებს კი ურჩევს შეეგუონ იმ აზრს, რომ რუსი სპეციალისტები ლუგარის ლაბორატორიაში მხოლოდ საერთაშორისო ორგანიზაციებთან ერთად დაიშვებიან. როგორია თქვენი პასუხი? ბატონო გენადი, ძალიან კარგად ვიცი, რომ ამას გალაპარაკებენ, ახლა შენი ხო არ ლაპარაკობ ამას. გეუბნებიან, გავალებენ, რომ ეს თქვიო, ხო? მოვეშვათ რა, სამჯერ გითხარი, პირდაპირ დაგპატიჟეთ ბატონო გენადი. კარგად იცი, რითიც ავარ დაკავებული ამ ლუგარის ცენტრში, მაგრამ მარტო ჩვენ მოეშვით ამ ველიკადერჟაულ იმებს, რა ქვია, ჩვევებს ისე, მარტო თქვენ ვერ ჩამოხვალთ. ჩამოხვალთ თუ გნებავთ საერთაშორისო მისიებთან ერთად. ეუთოში შეერთებული შტატების წარმომადგენელმა მუდმივ მოქმედი საბჭოს სხდომაზე რუსეთის საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციაში, უკანონო ბორდერიზაციასა და ლუგარის ლაბორატორიასთან დაკავშირებით დეზინფორმაციაში დაადანაშაულა. ჯეიმს სტიუარტ გილმორმა განაცხადა, რომ შეერთებული შტატები უკიდურესადაა შეშფოთებული 12 სოფელთან მიმდინარე ბორდერიზაციის პროცესით. არ არსებობს საზღვარი სამხრეთ ოსეთთან. ეს არის საქართველოს ოკუპირებული ნაწილი, განაცხადა მან და მოუწოდა რუსეთს შეაჩეროს ეგრეთ წოდებული საზღვრებთან ბარიერების აღმართვის პროცესი, რაც მისი თქმით მოსკოვის მხრიდან საქართველოს ტერიტორიების მიტაცების სერიის გაგრძელებაა, რომელიც 2008 წლიდან დაიწყო. რაც შეეხება ლუგარის ლაბორატორიას, ელჩი ამბობს, რომ მოსკოვის განცხადებები დეზინფორმაციაა და ეს ყალბი ბრალდებები საბჭოში განხილვის ღირსიც კი არ არის. ქართული ხალხი მიიღებს გადაწყვეტილებას სრულებების შესახებ. არ ვფიქრობ, რომ ამას ჩემი მხრიდან რამენაირი ბიძგი ჭირდება. ამის შესახებ მიხეილ სააკაშვილმა ატლანტიკურ საბჭოსთან ინტერვიუში განაცხადა. კითხვაზე აპირებს თუ არა საქართველოში მოახლოებულ არჩევნებზე იაქტიუროს, სააკაშვილი ამბობს, რომ ამჟამად მას დროც არ აქვს, რომ საქართველოს ამბებს მიხედოს. როდესაც ეს მოხდება და აუცილებლად მოხდება, ამ საკითხზე მაშინ ვისაუბროთ. თუმცა იქამდე მხოლოდ 6 თვეზე ნაკლებია დარჩენილი. ამ ეტაპზე მხოლოდ იმ საქმეზე ვარ კონცენტრირებული, რომელსაც აქ ვაკეთებ. საქართველოში ჩემი მეგობრები არიან, თუმცა მიმდინარე პროცესებში მე არ ვარ ჩართული. იქ საკმაოდ ბევრი ადამიანია, ვისაც საქმის გაკეთება შეუძლია. მაქსიმუმ 6 თვეში შედეგები გვექნება. რაც შეეხება რეფორმებს, ეს არც პროფესიაა და არც წოდება. უკრაინაში ხალხს ძირეული რეფორმების გატარება არ უყვარს, რადგან ეს ბევრი რამის დისკრედიტაციას იწვევს. პირადად ძალიან მომწონს ცვლილებები. რეფორმები წარმატებულია, როდესაც სისტემა იცვლება და სახეზე შედეგები გვაქვს. ხოლო სადაც შედეგები არ არის, იქ რეფორმები არ გატარებულა. ოდესაში არ იყო კორუფცია, რაც კონკრეტული შედეგი იყო. თუ ამის გაკეთება გვინდა, მაშინ მსოფლიო სავალუტო ფონდთან, მსოფლიო ბანკთან და საერთაშორისო ორგანიზაციებთან უნდა ვითანამშრომლოთ. ბრაზილიაში COVID-19 ინფიცირების მაჩვენებელი სწრაფი ტემპით იზრდება. ბოლო 24 საათში ქვეყანაში ვირუსის 26,000-ზე მეტი შემთხვევა დაფიქსირდა, 1000-ზე მეტი ადამიანი კი გარდაიცვალა, რაც რეკორდული მაჩვენებელია. განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობა კვლავ სან-პაულუს შტატშია, სადაც საავადმყოფოებში არასაკმარისი ადგილების გამო პაციენტების მიღებას და მათ მკურნალობას ვერ ახერხებენ. კორონავირუსით ინფიცირების რაოდენობით ბრაზილია ისევ მეორე ადგილზეა და მხოლოდ შეერთებულ შტატებში ჩამორჩება. შეერთებულ შტატებში კი სოციალური ქსელებისთვის ახალი რეგულაციები დააწესეს. ბრძანება პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა ხელი უკვე მოაწერა. საქმე ეხება ფეისბუკისა და ტვიტერის მსგავსი პლატფორმების მიერ თავისუფალი სიტყვის შეზღუდვის, რედაქტირების და დამალვის უკონტროლო შესაძლებლობას. ასევე სახელმწიფო რეგულატორებს უფლება ექნებათ თავისუფალი სიტყვის შეზღუდვის შემთხვევაში სოციალური ქსელის მიმართ სამართლებრივი ქმედებებიც დაიწყონ. თეთრ სახლში მიიჩნევა, რომ ამ ნაბიჯით თავისუფალი სიტყვის მნიშვნელოვანი საფრთხისაგან დაცვას შეძლებენ.
შეერთებულ შტატებში პოლიციასა და მომიტინგეებს შორის დაპირისპირება ისევ გრძელდება. აქციის მონაწილეებმა შენობები და ათეულობით მანქანა დაწვეს, ასევე ადგილობრივი პოლიციის განყოფილება დაარბიეს. მოქალაქეების პროტესტი პოლიციის ოფიცრის მხრიდან რასისტულ ნიადაგზე. ფიზიკური ძალადობის შედეგად 46 წლის მოქალაქის მკვლობამ გამოიწვია. ჯორჯ ფლოიდის გარდაცვალების ფაქტზე პასუხისმგებელი ოფიცერი და 3 პოლიციელი სამსახურიდან უკვე გაათავისუფლეს. მკვლობის ფაქტზე სისხლის სამართლის საქმეა აღძრული. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 3 საათზე დაბრუნდება, თუმცა მანამდე გაეცანით ყველა სიახლეს ჩვენს ვებ გვერდზე mtavari.tv. დროებით.